Gazaში არსებულ მძიმე ვითარებაზე ისაუბრა პალესტინის პრემიერ-მინისტრმა მოჰამედ შტანიემ. Განცხადება დოჰაში ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას გააკეთა და თქვა, რომ ისრაელის მიერ ჰამასის სრული განადგურება არარეალურია. Პალესტინის ადმინისტრაციის წარმომადგენელმა განმარტა ისიც, რომ პალესტინელების მთავარი საზრუნავი სისასტიკის და გენოციდის შეწყვეტა. Მისივე თქმით, მიმდინარე პროცესების გამო ისრაელს სანქციები უნდა დაუწესდეს. Ძალიან მნიშვნელოვანია ყველამ გავაცნობიეროთ, რომ ჰამასი არის პალესტინის პოლიტიკური მოზაიკის განუყოფელი ნაწილი. Ამიტომ ისრაელის განცხადება, რომ აპირებს ჰამასის განადგურებას, ფიქრობ არარეალურია. Ეს არ მოხდება და სრულიად მიუღებელია ჩვენთვის. Გჭირდება ყოვლისმომცველი პოლიტიკური გადაწყვეტა, რომელიც ბოლოს მოუღებს პალესტინელთა ამ ტანჯვას, რომელიც დაიწყო 75 წლის წინ.